ნიკა მაზანაშვილის დრო დგება. იგიც წამყვან საინვესტიციო ბანკს წარმოადგენს, საბროკერო დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. ნიკა ევასგან განსხვავებით გვერდება, მე მგონი გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან. და მე მოვიხილავთ რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე. მით უმეტეს რომ აქციები კრებას აჩვენებს ინვესტორებს განსხვავებული სიგნალები ქონდა და ეს არის ალბათ მთავარი მიზეზი იმისა, რომ მათ შორის ამერიკულ საფონდო ბირჟებზე არის კვირა წითელ ზონაში დახურული. ნიკა, დილამშვიდობისა, მოდი ტრადიციულად ამერიკის შეერთებული შტატებით დავიწყოთ, ვიდრე კორპორატიულ სიახლეებზე გადავინაცვლებდეთ და რა იყო ის მთავარი გზავნილები, რამაც ინვესტორები დააბნია და გადაწითლებულია შეიძლება ითქვას ინდექსები. მოგესალმებით, მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს. წინა კვირაში ნამდვილად ძალიან ცუდი კვირა იყო ყველა ინდექსისთვის. NASDAQ-ი და S&P შემსწრებულია თითქმის 0.6%-ით და Dow Jones-იც საკმაოდ დაცემული იყო. ბევრი მიზეზი არის, რამაც გამოიწვია ეს ასეთი კრება. წინა კვირაშიც ვისაუბრეთ, რომ ბევრი ეკონომისტი საუბრობდა უკვე იმაზე, რომ მოსალოდნელი არის კორექცია ბირჟებს და შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე ეს კორექცია დაწყებულია კიდევაც, თუ გავითვალისწინებთ გუშინ როგორი წითელი დღე ქონდა, გუშინაც საკმაოდ დაცემული იყო ყველა ინდექსი. აი ეს შეიძლება იყოს ბევრ ამასთან დაკავშირებული. პირველ რიგში ის, რომ მოსალოდნელია, რომ ფედერალური რეზერვი დაიწყებს თავისი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, ნელ-ნელა უნდა დაიწყონ თავისი დახმარების პროგრამების შესუსტება. ასევე არის უკვე საუბარი მომავალში საპროცენტო განაკვეთების ზრდაზე, რაც რა თქმა უნდა ყველაფერი ცუდად აისახება ბირჟებზე. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად ასეთი ვარდნისა, წინა კვირაში ერთ-ერთი სექტორი ნამდვილად გამოირჩეოდა, ეს იყო ენერგეტიკის სექტორი, რომელმაც საკმაოდ დიდი ზრდა აჩვენა და 3.2%-ით გაიზარდა, რაც გვაჩვენებს, ყოველთვის არის ბირჟაზე გარკვეული შესაძლებლობები. ამით მინდა გადავიდე კორპორატიულ ნიუსებზე, ერთ-ერთი ნიუსი ზუსტად რაც გავრცელდა წინა კვირაში შეეხებოდა ნავთობს, ამან გამოიწვია ზუსტად ენერგეტიკის სექტორის ზრდა. წინა კვირაში Bank of America-ს ანალიტიკოსები გამოვიდნენ განცხადებით, რომ ისინი ელოდებიან წლის ბოლომდე ნავთობის ფასის დაახლოებით ბარელის ფასის $100-მდე გაზრდა. კი, ნახე, მე წავიკითხე და საკმაოდ საინტერესო ის იყო. მოხილვა ამ თემაზე. რა განაპირობებს ამ პროგნოზებს ნიკა თქვენი აზრით? ეს საკმაოდ დიდი ზრდა იქნება დაახლოებით ამ ფასებიდან 36% ზრდა მოწევს 100%-ამდე რო ავიდეს. რამდენიმე ფაქტორს ასახელებენ ანალიტიკოსები. პირველ რიგში იმას, რომ ამჟამად ნავთობის წარმოება არც თუ ისე კარგ ეტაპზე არის და ვერ ხდება იმ რაოდენობით ნავთობის წარმოება, რაც არის მოთხოვნა. ამასთან ერთად თუ 3 თვის განმავლობაში იქნება საკმაოდ ცივი თვეები, რის მოლოდინიც არსებობს. დიდი ალბათობით ნავთობზე მოთხოვნა კიდევ უფრო გაიზრდება და შესაბამისად მოთხოვნის და მიწოდების აცდენით ზუსტად ეს მოლოდინები აქვთ ეკონომისტებს და ანალიტიკოსებს, რომ ფასი $100-მდე გაიზრდება. გასაგებია. კარგი, გავაგრძელოთ ეს კორპორატიული თემატიკა და გისმენთ ნიკა ყურადღებით. შემდეგი ნიუსი, რაც მინდა აღვნიშნო, რაც საკმაოდ საინტერესო იყო, შეეხება ისო კოსმოს, Space Explorations. წინა კვირაში კომპანია SpaceX-მა გაუშვა თავისი ხომალდი 4 ადამიანთან ერთად კოსმოსში, მათ რამდენიმე დღე დაყეს კოსმოსში და შემდეგ წარმატებით დაბრუნდნენ დედამიწაზე. ასეთი ნიუსები უკვე საკმაოდ მომრავლებულია ბოლო პერიოდში, გავიხსენოთ Virgin Galactic-ი და როდესაც Branson-ი მისი უფროსი გაფრინდა კოსმოსში, ასევე Blue Origin და Jeff Bezos-ის ისტორია საკმაოდ საინტერესოა. მინდა აღვნიშნო, რომ ეს თემატიკა ინვესტორებისთვის სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება და შესაბამისად გრძელვადაში ნამდვილად არსებობს კარგი შესაძლებლობები ინვესტორებისთვის, თუნდაც ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო ინსტრუმენტი ამ მიმართულებით არის ARK-X ETF-ი, რომელიც Space Exploration ETF-ი არის და ჩემი აზრით დიდი პოტენციალი აქვს ამ ინდუსტრიას. Bank of America-ს ჰქონდა საინტერესო პროგნოზები, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კარგი პროგნოზები აქვს სამომავლოდ, არ აღმოჩნდა საკმარისი როგორც ჩანს ეს პოზიტივი ამერიკული ინდექსებისათვის. რაზე დაფუძნებით ელოდებიან, რომ დაახლოებით 50%-იანი ზრდა შეიძლება აჩვენონ? რა არის მათთვის მთავარი დასაყრდენი ამ შემთხვევაში? ნიკა სანამ Bank of America-ს თემაზე გადახვალ, მოდი ისიც უთხრათ კოსმოსის თემაზე ჩვენს მაყურებელს, რომ სულ უფრო მეტ ადამიანს შორის, ვინც ინვესტირებს ამ space მიმართულებით, მათ შორის უკვე გამოჩნდნენ ევროპელი ინვესტორები, საკმაოდ დიდარი ოჯახის წარმომადგენლები,
რომლებსაც ასევე სურთ ამ თემატიკაში ჩართვა და ძალიან საინტერესო სინერგიას დავინახავთ მალე ინვესტორებს შორის, გამომდინარე იმ რალიდან, რაც რამდენიმე თვის წინ იყო, როცა ერთმანეთის მიყოლებით გაფრინდნენ. შედარებით ეს მოკლევადიანი იმით, მაგრამ მაინც საინტერესო სანახავი იყო ბეზოსის და რა ქვია იმას. პირველი რიჩარდ ბრენსონის, კი ბატონო, რიჩარდ ბრენსონის გაფრენა. უკაცრავად კიდევ ერთხელ შეგაწყვეტინეთ. არ არის პრობლემა. დიახ, ნამდვილად საინტერესო არის და მეც მოვუთმობ ვერმე მოვლენების განვითარებას. რაც შეეხება უკვე Bank of America-ს პროგნოზს, ეს შეეხებოდა კონკრეტულად ერთ-ერთ კომპანიას, Lucid Motors. Bank of America-ს ეს პროგნოზი გამომდინარეობს დიდი ალბათობით ელექტრომანქანების საკმაოდ მზარდი ტრენდისგან, ევროპაშიც, ამერიკაშიც დაახლოებით წლიდან წლამდე, ეს უფრო ევროპაში ეხება 60%-იანი საშუალო ზრდა აქვს ელექტრომანქანების გაყიდვას და შესაბამისად ეს ინდუსტრია ნამდვილად წარმოადგენს დიდი შესაძლებლობებს საშუალებას ინვესტორებისთვის. თუმცა კონკრეტულად ამ შემთხვევაში Bank of America Lucid Group-ზე გააკეთა განცხადება. Lucid არის ამერიკული კომპანია, რომელიც ელექტრომანქანებს აწარმოებს. ბოლო პერიოდში მათ ნამდვილად კარგი შედეგები დადეს, გამოუშვეს Lucid არის, რომელმაც მიიღო 520 მილიონი range, ანუ მას შეუძლია მოგვცე 520 მილის გავლა, რაც საკმაოდ კარგად შეაფასეს ანალიტიკოსებმა და არსებობს მოლოდინები, რომ მომავალში შეიძლება Lucid გახდეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძლიერი კომპანია ამ მიმართულებით. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ამ მიმართულებაში სხვა ბევრი საკმაოდ საინტერესო შესაძლებლობაც არის, თუნდაც ავიღოთ Tesla-ს და წინა წლების განმავლობაში ავიღოთ ჩინური კომპანია NIO და ასევე სხვა ბევრი მიმართულებითაც, მაგალითად ChargePoint-ი კომპანია, რომელიც არა მანქანებს, არამედ მათი დატენვის, ასე ვთქვათ, სტეიშენებს ამზადებს. საშუალებებს და ინფრასტრუქტურას. დატენვის დამუხტვის საშუალები და ინფრასტრუქტურა, დიახ. ზუსტად ამ მიმართულებითაც საკმაოდ დიდი ზრდა შეინიშნება. კარგი, მოდი ევროპისკენ გადმოვინაცვლოთ, ვახსენეთ კიდეც, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რიგ შემთხვევებში სახელმწიფოების მხრიდან შესაძლო დახმარებებზე საუბარი კიდევ იყო, დელტა ვარიანტის გავრცელება კორონავირუსს გულისხმობ, შეშფოთებას მაინც მნიშვნელოვანს იწვევს ინვესტორებში. რა მოლოდინები არის და რა მასშტაბის არის ის ნეგატივი, რაც შეიძლება რომ COVID-მა 2021 წლის შემოდგომა ზამთრის სეზონისათვის კომპანიებს მოუტანოს. დიახ, საკმაოდ ცუდი კვირა იყო ევროპული ინდექსებისთვის, თითქმის ყველა ევროპული ინდექსის სტოკს 600 ინდექსი, ასევე ბრიტანეთის, გერმანიის DAX ინდექსი, საფრანგეთის DAX CAC 40 ინდექსი ყველა თითქმის შემცირებული არის. წინა კვირაში მხოლოდ იტალიის ინდექსი იყო გაზრდილი, ამაზე ვისაუბრებ ცოტა მოგვიანებით. ეს ასეთი ვარდნა აქციების, ევროპული აქციების, რა თქმა უნდა, იგივე პრობლემებით გამომდინარეობს, რაც ამერიკაში, ეს არის კორონავირუსი, ეს არის ინფლაციის მოლოდინები და ის მოლოდინი, რომ ცენტრალურ ბანკს მოუწევს ევროპაშიც ნელ-ნელა დახმარების პროგრამების შეჩერება. თუმცა საინტერესო, რაც წინა კვირაში გავრცელდა ინფორმაცია, იყო ევროპული ბანკის ერთ-ერთი ეკონომისტის განცხადება, რომ ისინი ინფლაციის, ანუ თავისი მიზნობრივი ინფლაციის მიღწევას გეგმავენ 2023 წლისთვის, ეს 2%-იანი ინფლაცია და შესაბამისად ეს შეიძლება ცოტა კარგი ინფორმაციაც იყოს ინვესტორებისთვის, რადგანაც ამ ინფლაციას რომ მიაღწევენ, ეს ნიშნავს, რომ მათ უნდა გააგრძელონ დახმარების პროგრამები. ინფლაციასთან დაკავშირებით ასევე გავრცელდა ინფორმაცია წინა კვირაში ბრიტანეთშიც, საკმაოდ მაღალი ზრდა შეინიშნებოდა ბრიტანეთში ინფლაციის და შეიძლება ესეც აისახა ცუდად ბრიტანეთის ინდექსზე, რადგანაც FTSE 100-ის ინდექსი დაახლოებით 1%-ით შემცირებული იყო წინა კვირაში. თუმცა, როგორც ვახსენე, იტალიის ინდექსი იყო გაზრდილი. ეს დიდი ალბათობით შეიძლება გამოწვეული იყოს იმ ინფორმაციით, რომ წინა კვირაში გამოცხადა, რომ იტალიაში მომუშავეების უმეტესობას, დაახლოებით 23 მილიონი კერძო და დასაქმებული საჯარო სექტორის დასაქმებული არის იტალიაში და დაახლოებით ყველას უკვე ოქტომბრიდან მოუწევს, რომ სამსახურში მისვლისას ჰქონდეს ან green pass-ი, ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი, ან ტესტი
ან რაიმე დოკუმენტი, რომ მან უკვე გადაიტანა COVID-ის. დიდი ალბათობით ეს მომავალში, რა თქმა უნდა, კარგად აისახება იტალიის ეკონომიკაზე, რადგანაც ხელს შეუწყობს ვაქცინაციას. აბსოლუტურად და შეიტანს უფრო მეტ სიცხადეს ყველაფერს. ნიკას დიდი მადლობა ჩართვისთვის, ნიკა მაზანაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, რო იცნობდეთ, იქ გალტენ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი გახლავთ. მადლობა მას და გალტენ ტაგარტის გუნდს თანამშრომლობისთვის.